ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ბევრი ქვეყანა აი ამ ზეწოლაზე და აი ამ გარკვეულ აგრესიაზე პასუხობს იმ ქმედებებით, რომელიც უნდა განხორციელდეს სუვერენული ქვეყნის მიმართ, თავმოყარე ქვეყნის მიმართ. აი ესეთი განცხადება გააკეთა გუშინ ერდოღანმა, როდესაც დასავლეთის ელჩები, რომლებიც ასევე აქტიურად ერევიან მაგალითად ჩვენი ქვეყნის საშინაო საქმეებში, ცდილობა იყო, რომ ჩარეულიყვნენ თურქეთის საშინაო საქმეებში ერთ-ერთი დაპატიმრებულის განთავისუფლებასთან დაკავშირებით და თურქეთის ხელისუფლებამ, ერდოღანმა განაცხადა, რომ ის გეგმავს 10 ელჩის გაძევებას ქვეყნიდან და ეხლა ვერავინ ვერ დასწამებს მერე თურქეთს შიგნით, რომ ის ეხლა იბძვის მთელი მსოფლიოს წინააღმდეგ, იმიტომ რომ ეს არის თავმოყარე სუვერენული ქვეყნის ხელისუფლების წარმომადგენლის და ლიდერის პოზიცია. Турция обвиняет персонами нон-грата послов 10 государств – Германии, Дании, Канады, Нидерландов, Новой Зеландии, Норвегии, США, Финляндии, Франции и Швеции. Такое распоряжение президент Реджеп Тайип Эрдоган дал сотрудникам МИДа. Глава государства еще накануне пригрозил выслать дипломатов. По его мнению, они нарушили Венскую конвенцию. Представители западных государств ранее подписали обращение с призывом освободить правозащитника Османа Кавалу. Кавала – основатель культурного фонда, созданного для поддержки национальных меньшинств в Турции. Правозащитник выступает за примирение турок с армянами и курдами. Он проходил обвиняемым по делу о беспорядках 2013 года в Стамбуле. Прошлой зимой его оправдали, но почти сразу же задержали вновь. На этот раз по делу о попытке государственного переворота в 2016 году. В Анкаре считают, что Кавала связан с деньгами Джорджа Сороса и с террористическими организациями. Демарш западных послов турецкое руководство называет непростительным вмешательством во внутренние дела. აი მსგავსი განცხადება და მსგავსი პოზიცია აქვს აგრეთვე კონსერვატ და თავისი ქვეყნის პატრიოტ ლიდერს ორბანს, რომ საერთოდ უნგრეთში არის საპარლამენტო არჩევნები და მანაც ასევე მკაცრი შეფასება მისცა იმ დასავლეთის დიქტატ, რომლის განხორციელების მცდელობაც იყო და არის უნგრეთის ხელისუფლებაზე. Брюссель разговаривает с нами и с поляками так, будто мы враги. У нас чувство дежавю, дух доктрины Брежнева вновь бродит по Европе. Тех, Брежнев из Ланды, арис Европаши, маграм, чуэнтан, арис Ланды, аям хмадагэбули, 18-20 წელი თუ 30 წელი იმისა, რომ ჩვენ საიდანღაც ვიღაცა რაღაცა გადაგვარჩენს და ეს იქნება დასავლეთი. За граница нам поможет. Запад с нами. Запад с нами. Тех, а ეს დასავლეთი გადაგვარჩენს და დასავლეთი ჩვენთან არის, სამწუხაროდ ქმედებებში არ აისახება, აისახება მხოლოდ და მხოლოდ გამაგრილებელი სასმელების გამოგზავნაში, შეშფოთებებში, აღშფოთებებში და შემდგომში, როდესაც საქმეზე მიდგება, არანაირი დახმარება არ ეწევა ქვეყანას.